დღეს რომ უნდა წავსულიყავი გადაღებაზე, სამწუხაროდ რაღაც მიზეზების გამო გადაიდო და სავარაუდოდ ხვალ იქნება. და ამიტომ დღეს გამომიჩნდა ბევრი თავისუფალი დრო და მოდით გავაკეთოთ Q&A. და საყვარელი ხარ. ბევრი ჰობი მაქვს, მაგრამ ყველაზე მეტად გამოვარჩევ ფილმების ყურებას. ძალიან მიყვარს ფილმების ყურება და თუ ეს კინოში ხდება ხო, განსაკუთრებით. ალბათ ის, რომ ერთგული ვარ და ის, რომ ყალბი არ ვარ, ალბათ. ძალიან ბევრი და ძალიან საინტერესო გეგმა მაქვს სამომავლოდ, თუმცა ახლა მომავლის გეგმებს რაც შეეხება, ახლა პირველ რიგში ახლა ბინაში უნდა გადავიდე, შემდეგ უკვე მანქანა უნდა ვიყიდო და ჩემი შვილები ჩემთან გადმოვლენ სწორედ მას შემდეგ, როცა მე გადავალ ახალ ბინაში. ეს იმდენად პატარა არის, რომ აქ ფიზიკურად ვერ ეტევიან. ხო და ახლა გაგიზიარებთ მათ რამდენიმე სტორის, რომელიც გუში ვიპოვე. Unde daukras? Pinainos. Pinainos? Pinainos unde daukras? Nitam ra unde daukras de? Ema isekos da me imkhere. Nitam daukras ema micekos imkhereb? Ema imkhere. Shen as icekveb? Ara, nitam imkhere. Megar gavike. შენი ცეკვა. ნუ შენ უკრავ. Beautiful like diamonds in the sky. არა? უფრო დიდი კისერია. აი ეს. არა. აი ესეთი როქს. ეგეთია. გახსენ ბანახე. სავარაუდოდ შემდეგი რამდენიმე კვირის მანძილზე დაახლოებით ერთი თვის თემაა რა. ამიტომ რომ სულ პატარა ბიჭია. ძალიან ბევრს გონია ნოა გოგო, მაგრამ არა, ნოა ალის ბიჭი. ნიტას რო აჩენდი, არ გამიკეთებია გაუტკივარება და ემაზე და ნოაზე გავიკეთე. 17 წლის ვიყავი რომ წავედი ამერიკაში, შემდეგ 27 წლის ასაკში დაუბრუნდი საქართველოში. ნიტა საქართველოში გაჩნდა, იმიტომ რომ ვერანაირად ვერ ვახერხებდი იქით წასვლას და პატარები ამერიკაში გაჩდნენ. Facebook-ი გავაუქმე დაახლოებით 3 წლის წინ და არც ვაპირებ რომ შევქმნა. არ მეყვარს Facebook-ი. ნიტა 8 წლის, ემა 6 წლის, ნოა ახლა მარტში ხდება 5 წლის. საქართველოში როგორც მსახიობს პროფესიონალურ დონეზე ჯერ არ მიმუშავია, თუმცა სიამონებით ვიმუშავებდი. ხვირის პირსინგი სამწუხაროდ მოიხსენი, სულ 3 დღე მეკეთა აქეთ ამხარეს, მაგრამ რატომღაც ვერ შევეგუე და ამიტომ გადავწყვიტე მოხსნა. ზოგადად ძალიან მარტივი არის დასკვნების გაკეთება ადამიანზე, რომელსაც არ იცნობ. მან ერთგულება არაფერ შუაში არ იყო, თუმცა დეტალების განხილვას ნამდვილად არ ვაპირებ. სხვათა შორის მქონდა იდეა, რომ ჩემი ტანსაცმელების აუქციონი გამეკეთებინა და შეგროვილი თანხა ქველმოქმედებაში გამომეყენებინა და არ ვიცი, ნახოთ და ვფიქრდები. სიცრუის დეტექტორში ჯერჯერობით მე არ ვიქნები, მაგრამ ეკეს სიცრუის დეტექტორი იქნება ხვალ საღამოს 11-ის ნახევარზე, იმედის ეთერში და უყურე. კი, ძალიან ძალიან ბევრი კარგი ცვლილება და სიახლე არის ჩემს ცხოვრებაში, რასაც ეტაპობრივად ნელ-ნელა, მაშინ როდესაც ამის დრო მოვა, გაგიზიარებთ ყველაფერს აუცილებლად.
არ ვიცი რატო, მაგრამ ძალიან პრობლემს გავსი კითხვა მოდის და ვეცდები რომ აგიპასუხოთ ყველას ერთად. ლაშასთან აღარ მეგობრობ, კიდე არ მეგობრობ, არც მიმეგობრია ურთიერთობის დასრულების შემდეგ. სავარაუდოდ არ იყო მზად სერიოზული ურთიერთობა. რო გითხრა რომ კარგად მაქვს თქო, მოგატყობ ნამდვილად, მაგრამ იმასაც ვერ ვიტყვი რომ ცუდად მაქვს, იმიტომ რომ ეს რო ერეკლემ ნახოს, ძალიან მეჩხუბება, იმიტომ რომ ექიმთან არ მივდივარ. ხო და მოკლედ არ გეტყვი როგორ მაქვს. ამაზე ერთადერთი რაც შემიძლია რომ გითხრა არის ის რომ ჩემი აზრით ბიზნესები გაქვს არასწორად ჩერჩეული, იმიტომ რომ როდესაც რაღაც მიზანს დაისახავ თუ ის ნამდვილად გინდა, რა უნდა მოხდეს რომ мотиваცია დაკარგო. ძალიან დიდი მადლობა, მეც ძალიან მომწონს ჩემი ეს მდგომარეობა და კიდევ და სიმართლეთ გვაინტერესებთ. ხო და ტირილს რაც შეეხება, ზოგადად ესეთი საუბარი მაქვს, არ ვიცი რატო ტირილი ნამდვილად არ მინდა ახლა. მისი პირადი სივრცის დარღვევა ნამდვილად არ მინდა, ამიტომ ფოტოს არ გაჩვენებთ. შედეგებას რაც შეეხება, ძალიან კარგ და მისთვის შესაფერის ურთიერთობაში არის უკვე რამდენიმე წელია და შედეგება მასთან ნამდვილად არ მინდა. ვისაც წასვლა უნდა, ისედაც და ასედაც წავა და რაც უფრო მალე გაუშვებთ, მით უკეთესი თქვენთვის, იმიტომ რომ მარტივი იქნება უფრო და ნაკლებად დაიტანჯებით. უეჭველი უნდა გაუშვა. ჩემს პირადზე ბევრად უფრო მნიშვნელოვანი სიახლეები მაქვს თქვენთვის გასაზიარებელი. ხო და ყველგან ყველაფერი კარგადაა ძალიან. გუშინ საღამოს რო ორეული მეცვა, სავარაუდოდ იმას გულისხმობ. ეს საყურეებით და ის ორეულიც ბეშკაში ვეკიდე. Sweet dreams are made of these. Who am I to disagree? Thank you.